აი სალამ დედამშობისა. აი ხა ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ გუშინდელ ჩემს გუშინდელ TikTok-ზე და დღევანდელ გუშინდელ დღეს რა ხდება TikTok-ზე. როგორი აგრესია ამოდის ადამიანებს რა. აი აგრესია ამოდის ადამიანებს და აზრობრივი ჭუჭყი. ანუ ეს არის შეურაცხყოფას კი არ მაყენებ. ეგეთ ისინი გადმოდიან შეურაცხყოფაზე, მაგრამ გონიათ რომ ან მე ან ვიღაცას აყენებ შეურაცხყოფას. ამ დროს თვითონ ასე ადამიანების შინაგან არიან შეურაცხყოფილები და იმიტომ არიან ესეთ მდგომარეობაში, დაძაბულ მდგომარეობაში. ნახე, აი როგორ მოუსვენარ მდგომარეობაში არიან. თითქოს ვიღაცა ნაპერწკალი შემოთოა, ხო? და აი უბწკენენ და აი გაიცევ ადამიანი წამოხტებას კარნა. აი ესეთ მდგომარეობაში ეს არავის არ ვამცირებ მე ამით. ნახეთ რა რა და ხა გიხსნით პარალელს გავალი რა ხდება რა სინამდვილეში. ასე იგი აი ამაში რო იყიდი ხორცს, ბაზარში რო იყიდი ხორცს რა. აი ცუდი ხორცი რო აღმოჩნდება. ეხლა ხა რატო ვავლე პარალელს? აი ცუდი ხორცი აღმოჩნდება და მოკლედ ხაშავ რა, სადილს ამზადებ, უნდა მოხაშო რაღაცა დიდი ნაჭრები ამ ხორცის და წარში დუღს და აი ხო იკეთებს აი ამ იმას, რა ქვია მაგას, აი კაფს რო იკეთებს და მოკაფავს, უნდა მოკაფო რა, ეს ჭუჭყი ზევიდან წყლის ზედაპირზე რაც კეთდება, ხო? აი ეს ჭუჭყი არის იგივე ის ადამიანებში აზრობრივი, ის აზრობრივი ჭუჭყი, რომელიც სკოლამ ჩაუდო და ჩაუნერგა და სისტემამ ჩაუნერგა ადამიანებს. და აი ხა მიდის დუღილის პროცესი, ადამიანები ადუღოდნენ და წამოვიდა ეს ჭუჭყი რაც ორგანიზმში, მათ ორგანიზმში ეს აზრობრივად აი შინაგან გარემოში რაც კი არის. ზოგიერთ რომ მოვკაფე, აი პირდაპირ კომენტარებში დააკვირდე რომ მოვკაფე. უკვე ეს დაიწყო, გაიწმინდა წყალი და აი ხორცის დუღილი რომ კარგად გრძელდება და წყალმა დაიწმინდა, ხო? აი ესე დაიწმინდა და ნორმალურად აზროვნებას იწყებს ზოგიერთ. ანუ ჭუჭყი, ეს არის სისტემისგან ჩაგროვილი ჭუჭყი და ის რომ შეურაცხყოფებს აქეთ-იქით რომ ისვრია, ზიერსეთ კომენტარებს ვინც იგინება ვშლი, იმიტომ რომ ბავშვები არიან და არ უნდა იყოს დაბენზურებული სივრცე. და ვინც და პირიდან ხალხს რა სიტყვები ამოძდეს, ერთი ქალი ციაკო თუ რაღაც ეწერა, ესე იგი ერთ ხუთ კომაში კომენტარში იმენა იწევლებოდა რა, ანუ წარმოიდგინე რატო ხო ადამიანმა. მაგრამ ეს არის აზრობრივი ნაგავი, რომელიც ადამიანებს ჩაუდო სისტემა. ნახეთ როგორ არის სკოლის სისტემა, ნუ ამაზე დასაუბრები გვაქვს. ანუ რა გაუკეთა, ეს ყველაფერი დააჯერა სისულელები ლამაზად შეფუთა. აი ჩვენ ახლა ვლაგდები, აი შეხედე სურო ვიძახი, ვლაგდები. ხა რემონტი დავამთავრე და შეხედეთ რა ხდება. სალაშქროვიშენი ცალკე მილაგია, წმინდა ცალკე მილაგია, ენციკლოპედიები 4-5 დიდი ყუთი გადმოსატანი მაქვს. იმდენ ვიდეოს ჩავწერთ, იმდენ ვიდეოს აი ნახავთ რა. ხალხი აი ხალხს განათლება თავიდან აქვს მისაღები. მეც მუდამ და ყველა ადამიანი მუდამ უნდა იყოს განათლების მიღების პროცესში, იმიტომ რომ სწავლა არის აი მუდმივი პროცესი, იმიტომ რომ და სულ ახლის აღმოჩენა. უამრავი სფერო არსებობს ჩვენ ცხოვრებაში და უამრავი პროფესია და ბევრი ყველაფერი საინტერესოა, ესე ვფიქრობ. Ну, ვისაც როგორ აქ დრო იქნება გამომდინარე და ხო და აი სკოლის სისტემა რას უკეთებს? ხო, უბინძურებს გონებას და აგრესიულ, ანუ აზომბირებს ადამიანებს. აი ეს ადამიანები არიან დაზომბირებულები და ვინც ნაკლებად, რატომ არის რომ ვინც ნაკლებად სწავლობს სკოლაში მეტად წარმატებულია ხოლმე? აი სუ მაღაზია მიდის იქ ბიზნეს კონფერენციებზე და აი მთელი ის განხილვები. რატო? იმიტომ რომ ნაკლებად როდესაც აქ დაბინძურებული, ხო? ანუ ნაკლები ისწავლა სკოლაში, ნიშნავს რომ ნაკლებად, ესე ვთქვა, ნაკლებად დაამონა სისტემა. მეტად თავისუფალია მისი აზროვნება. ამიტომ არის ახლა ინდიგო თაობა რო წამოვიდა და ნაწილობრი რა. და ეს ინდიგოობა რას ნიშნავს? რომ აი ჯიუტობა, სიჯიუტეს, ხო? ამ სისტემის მიმართ სიჯიუტეს. აი ესე ვთქვა, ამ სიბინძურეს სასაც კეტენიან რომ ეს არ მიიღო. თუნდაც ეს პრობლემის ხრიდან მოდიოდეს, ხშირად ხდება აი რაღაცა სოციუმი რო ხსნახავს და ეს თელი ეს ნაგავი ხალხში არის ჩაგროვილი და ეხლა დავიწყე მე აი ყველაფრის მოკაფვა რა. აი მან წამოიღო ეს დუღილი და იწყო და ამას ეტაპობრივად წამოვადუღებ ხოლმე, წამოვადუღებ და რომ დაწყვარდებიან მერე, ანუ ამას მე არ ზევიდან უყურებ ფილმებს, არა, უბრალოდ ეს არის პროცესი, რომელიც ამ ხალხს ჭირდება. და აი ესე ვთქვა, ის არ გაქვი, აი უნდა ეს ჭუჭყი უნდა მოშორდეს, ეს ნაგავი უნდა გავიტანოთ, რაც სასკოლო პროგრამა შემოიტანა, ესე ვთქვა, და ადამიანების გონებაში უნდა გავიტანოთ ეს ნაგავი, დავსხდეთ და წნარად განვიხილოთ რატო და რისთვის არის საჭირო ეს ყელდედამიწის თემა. და ეგაც ვიტყვი მე სხვა ვიდეოში ცალკე მექნება ჩაწერეს, მაგრამ ანალოგია და ეხლა ვიტყვი კიდე ერთხელ რომ აქ როდესაც წავა ესეთი პროცესები, ეხლა აგიხსნით რა ხდება რა.
ეხა ვიტყვი, მაგრამ ამაზე ცალკე ვიდეოს კიდე მივუძღო, ამას ზოგი ნახავს, ზოგი არ ნახავს, მაგრამ წავა ესეთი ერთგვარი პროცესები, მოკლედ რა ვთქვა, კოვიდის ამბავი ჩაუვარდათ, იმის ამბავიც ჩაუვარდათ, მესამე მსოფლიო ომის ამბავიც ნაწილობრივ უკვე ჩაუვარდათ და ანუ ხალხი ასეთვის აღარ არის ესეთი შტერი, ეს ჩვენთან არის, არაფერი არა, აქ მარტო ყურიერს და მთავარს და ყურიერს და უსმენან საქართველოში და მეტი რო არაფერი რო არის, ისაუ რუსული მას რუსული უნდა ისწავლოთ ხახმა, უნდა ისწავლოთ, თუმცა მთელი განათლება მოდის რუსულიდან და ინგლისურიდან. ან თუმინდა სხვა ენაზე რა მნიშვნელობა აქვს? ან როდესაც შენ სხვა ენას იცნობ, იმ ენით შენ ხიძდებ იმ ქვეყანებსა და იმ ინფორმაციებს შორის. რა, ინგლისური იყოს, თუმცა რა ვიცი, ბრაზილიური თუ რა ენებიც არის ისწავლე და იმას მოუსმენ, მაგრამ როდესაც მარტო ქართული იცი, ამ შემთხვევაში ჭურში ვზივართ რა, ან ინფორმაციულად ვზივართ ჭურში სერიოზულად. ევროპაში მე რო ვიყავი და იქ რო ვიჯექი და ტელე უცხოურ ტელეარხებს, უცხოურ კი არა, ისე ვთქვა, ტელეარხებში გადაცემებს უყურებდი, აი საინფორმაციო რა გადიოდა, უცხოური ამბები მიდიოდა, თან სოფლიოში რა ხდებოდა. აქ ერთ ისე წამოაკნავლემენ, რა იცი რა, ჩინეთში პატარა მიწისძვრა იყო და მორჩა. და მიდის აქ პოლიტიკოსებს და სოფლიოში რა ხდება, ხახმა არ იცის რეალურად. ამიტომ არ ვეუბნები, რომ ბლოგერებს უსმინათ, უსმინათ განხილვები, მიდის დეტალები. ეს ხალხი აზროვნებს, მეცნიერები როგორია, მეცნიერი დაარქვეს ვიღაცას და უნდა უსმინო იმას და დაუჯერო ყველაფერი. რატო უნდა უსმინო? შემოკარო, მეცნიერები არა ყოფს ჩვენ, მეცნიერების მეტრი არ ყოფს, მაგრამ შიმშილით კუჭი უხმებათ. ხო და ამაში საქმე რა. ისიც მეცნიერები და ისიც მეცნიერები არიან, მაგრამ აი ზოგი საერთოდ გამოყარეს იმიდან უნივერსიტეტებიდან. ხო და ეს თქვა მინდოდა. მოგე დაქმა აქ წავა, მოგე ჩავარდა კოვიდი, ჩავარდა მესამე მსოფლიო ომი და დარჩათ ახლა ამათ რა. უცხოპლანეტელების ვითომ უცხოპლანეტელების შემოტევა, შინა მთებშების და ასე შემდგომ, რომ წინასწარმეტყველებებიც არის მამაგაბრიელსაც აქ მაღაზე, რომ უცხოპლანეტელები ვის სახეს მიიღებენ ბოროტძალებიო და ცინან იქნება შემოჭრო და ასევე უამრავი რამე და ხა აქ რაზე არის საუბარი? აქ ხა ჩვენ იმას კი არ გავენხიოთ, აი აპოკალიფსისში მომავლის დროში ესე იქნება თუ ისე იქნება, მაგაზე კი არ განვიხილავთ. აქ არის სუფთა პოლიტიკური ამბავია, როგორც მოხდა, ეხლა უკვე შეხედეთ რა, როგორც მოხდა კოვიდის დროს, ნახეთ რა მოხდა. გახარეს თავრობა როდესაც იყო, აი შეხედეთ რა მოხდა და იყო ოპოზიცია, რომ ვითომ აი ვითომ კრიჭაში ჩამდგარ და ვითომ აი ოპოზიცია იყო, ვითომ შეხედეთ, დაიწყო პანდემია და პანდემიის ესეთ რთული სიტუაცია რო იყო, ეგრევე ყველანაირი მწვანე ამ ოპოზიციამ გახარეს თავრობა, შენოხარო ესე იგიო საფერაქო საუკეთესო მენეჯერიო და ყველანაირი მწვანე ამ თორო მიდი მოვდივარ იმას ის გააკეთებ რა ქვია და მენეჯმენტებო, მოკლედ ეს კოვიდის ამბებიო და კარგად წაუძღი ამ საქმეს, გადაგვარჩინე პანდემიისგანო. ამ დროს და ის ქალაქის მორეცხებს რო აკეთებდნენ, სინამდვილეში არის ერთ-ერთი ვერსია, ხომ მე თავი როგორ დავდო, მაგრამ არის ერთ-ერთი ვერსია, რომ როდესაც კი თელის სოფლიოს მასშტაბზე არის ეს ვერსია, ნათქვამი რომ როდესაც ამ ქალაქების მორეცხვას ახდენენ, სინამდვილეში მოსხმას ახდენენ ისეთი ნივთიერებები, რომლებიც პნევმონიას იწვევს, ანუ ხიმთრეილერები და ხო წამლანდნენ და ამით ვითომ რო რეცხავდნენ, სინამდვილეში შემოტანილიყო რაღაც ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც ასე თქვა ამ იმას რა ქვია, პნევმონიას იწვევდა, ანუ უფრო ცუდად ხდიდა ადამიანებს. კოვიდი რო არ არსებობს მაგაზე, აი დევიდ აიკმა ისაუბრა 5G ტექნოლოგია და ეს ხიმთრეილერები როგორც აკეთებენ ამ იმას რა და რა და როგორ და მოკეთ ხო დაუჭირა ხა და ანალოგიურ მოხდება, ზუსტად მოხდება ამ ფრინავი ტექნოლოგიების, ზოგი იქნება ჰოლოგრამა, ზოგი იქნება ესე ვთქვა და ჩვეულებრივი საფრენი აპარატები ჩვენ და გადაცმული კომპლირებული თუ როგორ ვთქვა და დამატებული სხვა ესე ვთქვა შეფუთული სხვანაირად ფრინავი ტექნოლოგიების, მაგრამ ფრინავი ტექნოლოგიები წყავთ ჩვეულებრივი ეს ტექნოლოგიები, ის ტექნოლოგიები პლუს ჰოლოგრამა იქნება ქალაქების რეალური დაბომბვა და ზუსტად იტყვიან მაგას რა, რომ ზუსტად მაგას იტყვიან, მე რომ არიქა გავერთიანდეთ. აი როგორც არის, აი უილ სმიტის ფილმი რო არის, სოფლიო რო გაერთიანდება, ეს 90-იან წლების ფილმია რა, აი უცხოპლანეტელების წინააღმდეგ დამოუკიდებლობის დღე პირველი ნაწილი, ნახეთ სოფლიო რო გაერთიანდება, ის რა, სოფლიო გაერთიანდება უცხოპლანეტელების წინააღმდეგ და შეახწევს და რაღაცა რაკეტა შეაგდებს და აფეთქებს თვითონ რაღაც. აი ზუსტად აი სცენარი გველოდება, რაც აი მე მესმის რომ ძალიან ფანტასტიკურ აღჟღერს, მაგრამ ეს სცენარი გველოდება, იმიტომ რომ სხვა გზა ამათ არ რჩებათ იმისათვის, რომ გაერთიანონ სოფლიო. ნუ პლუს ეს გაჭიროებები და შიმშილები და ესენც ხო, ესენც უკვე ქვედა ფენის დინებებია, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ეგ რა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ბირთვი იქნება ეგ, რომ შემოტევა უცხოს და აი არიქა წამოხდება სოფლიო, მართლობა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და ნახეთ მე რას გეუბნებოდი, მე რასაც ვამბობ ხოლმე. აი ეს არის ინფორმაციული ვაქცინა, ამ ფილმებით ინფორმაციული ვაქცინა, ნახეთ ამ ფილმებით
ქვეცნობიერში შემოყვანილი არის ამ ფილმებით, აი დამოუკიდებლობის ღერო მალ და უცხოპლანეტელებთან შეტაკებების შესახებ ფილმები. ხო, ვიცით რომ ფანახე ჩვენ გვაქვს ეს ფილმები ნანახი წარსულში და ვიცით რომ ფანტასტიკაა, მაგრამ ნახეთ რა საკეთებს ეს ჩვენს გონებას და ქვეცნობიერზე. ჩვენს ქვეცნობიერში შემოდის და მსგავსი სიტუაცია თუ გარედან მოხდება, ანუ ჩვენი ცნობიერისთვის უკვე, ჩვენ ცნობიერისთვის ეს უკვე უცხო აღარ იქნება და ერთმანეთს ესე თქო ჩაეხუტება ეს ქვეცნობიერი ამოვა ცნობიერში, იმიტომ რომ ეს რეალობა გარეთ რეალურად დახვდება და ეს უკვე ქვეცნობიერისთვის, ადამიანის გონების ქვეცნობიერისთვის უკვე ნაცნობი სურათი იქნება. ეს არის ერთგვარი ინფორმაციული ვაქცინა, ხვდებით? ანუ ინფორმაციული ვაქცინა შემოყავთ ჩვენში ამ ფილმების სახით. ცუდი კი არ არის კაცო, შეიძლება მე ძალიან უყვარს ეს ფილმები. მაგრამ როდესაც უყურებ ამ ფილმებს, უნდა იცოდე რას უყურებ, ხო ხვდებით? და რას ნიშნავს? რისი თქმა უნდა, მილიარდებს ისინი ყველა არ ხარჯავენ ამ ჰოლივუდში რა. კი, ბიზნესია, მაგრამ პლუს ერთგვარი აგიტაცია, პროპაგანდის სახეა და ამიტომ ხდება ეს რაც ხდება რა და რაც მოხდება, ხო, ეს ყველაფერი მთელი სოფლიო მოვლენები და ესა, აი ამას გააკეთებენ, იქნება შემოჭა უითო უცხოპლანეტელების. აი ამას შეყვარდნობა ყელი დედამიწის ამხელა 100 წლიანი 100 წლიანი პროპაგანდა რა. დედამიწა რო უბრალოდ სფეროსებრი დედამიწის, აი რო სფერო და ბურთია, შესაბამისად ნახეთ თუ არის ბურთი, შესაბამისად არსებობს გალაქტიკები, ამხელა სამყარო ძალიან დიდია, მოკლედ ბლა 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 რაც ვიცით. და თუ ამ ხელა არის სამყაროს შესაბამისად დიარსებული უცხოპლანეტელების და შენ რო ეს დაგაჯერეს, უკვე შენ უკვე მოსახლეობა ადვილად მიიღებ, რომ იცი რა, ჩვენ უცხოპლანეტელები მართლა შემოგვეჭდნენ რა და გვებრძვიან, იმიტომ რომ ხედავ რომ გესვიან რა, წარმო ფრანჯი გეჭ და დაბომბვა მიდის. ამაზე ლაპარაკით, რომ მერე კი აღარ იქნება, ამაზე ლაპარაკით, რომ მერე აღარ იქნება და საუბარი აქ არის მაგაზე ზუსტად, რომ ესე იგი, როდესაც ეს დაბომბვა იქნება, ამას მერე კიდე ცალკე ჩავწერენ რა და ბომბა და რაღაც მსგავსი სახის ღონისძიებების საომარი რაც იქნება, ხო? მსოფლიო მართლობა დაждდება, ყველას დაიბარებენ ამ პრეზიდენტებს, რომლებიც რეალურად სახეობები და მათი ესე თქვა ისინი არიან, მე როგორი ტყვიან აისაო. სიტყვა დამოწე მარიონეტები, ხო? მარიონეტები არიან, ეს არ შეურყოფა არ არის არავისე, უბრალოდ ეს ესეა რეალურად, იმიტომ რომ ისინი ასრულ არის შიდა საქმე, რომელსაც ისინი წვეტენ, ახლა გზის დაგება და რაღაც საკითხები, რა თქმა უნდა, მაგრამ არის სოფლიო გლობალური საკითხები, რომელსაც ისინი ვერტიკალურია, ეს არის პოლიტიკური მმართველობის ვერტიკალი, რომელიც მოდის პირდაპირ მმართველობა მოდის პირდაპირ სატანიდან. ეს ვიდეო მიდევს, პიროვნება სატანა რომ მართავს, ანუ კონკრეტულად სატანა რომ მართავს სოფლიოს და ეს დირექტორი მისგან მოდის, ზოგი რეპტილოიდებზე გადადის, ზოგი რაღაცრასებზე, ზოგი პრედა მომბოლ ჩამოც ამ პრეზიდენტებს და ამ პრემიერ მინისტრებს და მათ უნდა შეასრულოს ყველაფერი რა და ეს ძალიან კარგად ჩანდა კოვიდის დროს ამ ჩვენი პრემიერების და ამ მინისტრების გამოსვლებში, როგორ დატრენინგებულები იყვნენ, დამენეჯმენტებული რას როგორ უნდა ესაუბრათ და მე რომელიც ახ ამ საკითხში ასეთვისებ ცოტა გვერდიდან სხვანაირად უყურებ და ხვდები რა, აი იყვნენ დამენეჯმენტებულები, როგორ იცი, აი მასების ფსიქოლოგია ჰქონდა, გათვლეს მენეჯმენტი იყო გათვლილი მასების ფსიქოლოგიაზე, რომ აი კარგად ემართა და იდეალურად მართეს რა, აი დამიჯერეთ, იდეალურად მართეს, ცხვირი წაიტეხა ხალხმა იმით, რომ რა რაღაცა რაც აღმოჩნდა, ხა იქით დასდნენ იმ ექიმებს და რაღაცა, მაინც ესე კი იყო, რომ დავიწყოთ ესმის და აი ძალიან მარტივად დავიწყოთ ხალხს ყველაფერი ეს თემა და ეს არის მასების ფსიქოლოგია, რომლებიც იციან მათ და უცებ ატყდება აჟიოტაჟი და არი ხა უნდა გადარჩეთ და სოფლიო უნდა გავერთიანდეთ და მოხდება რა, ავიჩოთ სოფლიო მართველი. აი ამ დროს დასვენ ანტიქრისტეს ერთ-ერთი აღწერილი ის აპოკალიფსური სიტყვა განმარტებებში წმინდა მამებში და მაშინ როგორი თამდაბალი და მოსიყვარულე და ისეთი ყმაწვილი იქნება, მე მგონი 33-ის იქნება, ანუ 33-ის მერე გახდება. ხო და დასვენ აი ამ დროს უნდა გითქვას თავის სიტყვა და ამ დროს აუცილებლად იტყვის საქართველო თავის სიტყვას და ამ მსგავსობას ისევე განუდგება და გამოიყოფა, რაღაც ზრები იქნება მაგ დროს, გამოიყოფა, ისევე გამოიყოფა, როგორც გამოიყო და განსხვავებულად მოღვაწეობდა ქართული ეკლესია კოვიდის დროს, როგორც მოხდა მთელი მსოფლიო. შეხედეთ, მთელი მსოფლიოს ყველა რელიგია, საერთოდ ყველა რელიგია და ყველა ეკლესია დაკეტეს, წარმოგიდგენთ, დაკეტეს ყველაფერს და ქართულ ეკლესიას ვერ მოერიან. აი ამას აშენებდა უწმინდეს დემონტარის პატრიარქი, ამ თავის ავტორიტეტს ამიტომ აშენებდა ამდენხანს. არის საკითხები, რომლებზეც მე შიდა საეკლესიო საკითხებზე, რომლებზეც მე ვისაუბრებ მომავალში,
რატო ხდებოდა რაღაცები ისე ესე და რატო მოუწია უწმინდეს რაღაც საკითხებზე შეიძლება ჩემი აზრით თვალის დახუჭვა რაღაცებზე გატარება იმისათვის რომ ასე ვთქვათ საეკლესიო ერთობა არ დარღვეული იყოს საქართველოში რა და არ მოხდარიყო ის გაყოფები რაც მაგალითად საბერძნეთის ეკლესიაში მოხდა სინოდების გაყოფა და ასე შემდგომ რა და ეს უწმინდესმა ძალიან ეს პინახსაც შეასრულა თავისი მისია ასრულებს კიდევაც და მერთან დიდხან საცოცხლოს და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული ხო ხდებით ამიტომ გეუბნებით ესე იგი ამოგლეჯილად არ უნდა ისაუბრეთ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული მილიარდებს ტრილიონებს ნასაში არავინ არ დახარჯავს თუ ის რაღაცაში არ ჭირდება ბროძალას ხდებით და ამას შესაქმნა ეს სცენარი რომ დაიდგმება არიქა უცებ აი ხა წარმოთ ეხლა უცებ რომ დაბომბავს დაიწყებს გაიხედა ფშინავთებში კორპუსებს ბომბავს რა ხა წარმოიდგინე რომ ეხ გაგახსენება ბტელდე დამწადა რა შენ თუ არ ახარ ამაში გათვიცნობიერებული წინასწარ შენ ეგრევე ანუ სატელევიზიო ასე ვთქვათ ხაფანგს აყვები აი ძალიან მარტივად აყვები რა და უნდა გავერთიანდეთ და როგორ რაზე ვახსენეს ოპოზიციის ამბავს რომ ოპოზიცია რო თქვა რომ თავი დაუკრა კი მართოს ჩვენ ესე ვთქვათ ჯინში არ ჩავუდგებით მთავრობას მე არ მომ როგორ უნდა იქნა და არ იქნა მე მაგას არ ნახე აი მე მომ მაგალითს რომ აი ჩვენ არ ჩავუდგებით ჯიში თავრობას და მწვანე ამთოს ყველანაირად ამ ჩაკეტებს და რა ქვია იმაზე მეც უკვე დამავიწყდი იმდენ რაღაცა ხდებოდა საშენ მეც უკვე დამავიწყდი აღარ მახსოვს იმიტომ რომ ადამიანს იღლები ამ რაღაცებს და каранტინები ხო მე საერთოდ არ შემხები ეს каранტინი ერთადერთი მატარებლით და რაღაც სოფელში მინდა წასვლა იქვე წავედი თორე გარეთაც ჩვენ რა დავდიოდი და ღამე არ დავდიოდი რა თქმა უნდა ხა 2000 ჯანმის გამო და რაღაც ხა ეგ დროებით იყო ვიცოდი მაგრამ რა ხერას არ შემიზღუდა თავი იმიტომ რომ სისულელე იყო აი ყველაფერი ვიცოდი და არ დამისტრესებს თავი და მაშინ დავიწყო ზუსტად ფერმის კეთება და მაშინ განვითარდი ყველაზე მეტად საქმეებში და ყველაზე მეტად საქმე მაშინ გავაკეთე იმიტომ რომ სახში დამჯდარიყე გავგიჟდებოდი რა და ეგუნდოდათ რა ვიბრაციულად ენერგიებს გწოვენ რა ეგ კიდე ცალკე თემაა ხო და ეს რა ქვია მაგას ეს ოპოზიცია ხო დაეთანხმა ზუსტად ანალოგიურად მოხდება ეგრევე ჩვენი მთავრობა იქნება მაგ დროს თვითონ მთავრობა თუ რაღაცა ყველა ეს მთავრობები იყვიან რომ აი შეხედეთ ხახნო გბომბავენ თუ არ გავერთიანდით და საერთო მტრის ხატი იქნება ან მანამდე მტრის ხატი იყო ტერორიზმი და ახლა იქ შეიქმნება ეს ხატი ეტრის ხატი პლუს კიდე რაღაც რასებიც გამოჩნდებიან მოგეთ ძალიან აჯობსანდალია მაგ ინფორმაციებში რა როგორი იქნება ზუსტად წვრთნანებში ყველაფერს ზუსტად ვერ ამინდვერტოს იმიტომ რომ ეგეც აპოკალიფსური ბეჭდით არის დაბეჭდილი და ეგ ინფორმაცია არავინ არ იცის ზუსტად და ესე გაკურით შეიძლება წინასწარმეტყველ მომენტთან რაღაც საკითხებს ზე შევიქნათ წარმოდგენა აი ამაშია საქმე და ამიტომ ეს ნაგავი უნდა გამოვიდეს ხალხისგან და ხალხმა ნელ-ნელა დაიწყოს აზროვნება და ამას ემსახურება ეს ბრწყელი დედამიწის საკითხი და არავის არ ეცანცარება აქ და არავის არ ეხალისება და მაგისთვის დროის დაკარგვა ნაღდა და არ მიიღებს მაგრამ ეს ხალხი ნახეთ რა შეიძლება საქმე კარგად მოუსმინეთ ეს ხალხი რომლებსაც ახლა ნაგავი რო გამოვიდეთ თავიდან ეს მე ვამბობ ეს ჩვენ თან მოძმები არიან არავის არც მეტი ვართ ჩვენ არც ნაკლები აქ არავის დამცირება არ ხდება ნახეთ რა შეიძლება საქმე ეს ხალხი ხო ტერი გახდება მტრად მოუბრუნდება ისევე მტრად მოუბრუნდება ესე თუ ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანებს ისევე როგორც მოუბრუნდა კოვიდის დროს კარგად დააკვირდით ანტივაქსერობა კი არა ესე იგი ბიოტერორისტობა დაბრალეს ხალხს ვინც ეკლესიაში დადიოდა გესმის ხალხ ხო ბარძიმიდან ანუ ადამიან რომელიც ხარ მონათრული საქართველოში ცხოვრობ ქართველი ქვია მართლმადებელი ქრისტიანი ქვია და ანუ ზიარების საკითხებში საერთოდ ანუ თუ არიცი და რო ეს ერთი დანაშაული რა ვერ ერკვევი ეს ერთი დანაშაული ჯერ ერთი და ეს ადამიანს მოიკითხება და ჯერ ვერ ერკვევი ეს ერთი დანაშაული მე არიცი და ესე იგი ის იმ ბტყელ სიტყვებს და აზრებს ამ ზიარებასთან დაკავშირებით რომ ეთიკოზით არ ეზიარონ რაც ესე იგი ლიბერალური არხებით მოგეწოდება ეს პირდაპირ ეს სარკესავი დირეკლავდა ხალხი რა ამაზრებს რა ესე დირეკლავდა სარკესავი ხო და არ შეიძლება ესე ის როგორ შეიძლება ადამიანი იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი გერქვას თან რაღაცა მომენტებში იმ საეკლესიო დღესასწაულებში იღებდა მონაწილეობას ან ეკლესიაში მიდიოდე ან სადღაც თაში მიდიოდე სალოცავზე და ასე შემდგომ და ესე იგი წინააღმდეგე მიდიოდა ესე იგი მე მაინც პატრიარქმა რაღაც პატარა შეღავათები დაუშვა იყო მე იქ რა იყო იქ ზიარებაზე ესე იგი ერთი კოვზით დარჩა მაგრამ მოცა გავხსენო სიტყვებას აძლევდნენ ერთჯერადი ჭიქებით თუ რა თუ
თუ იყო მეგონი ზიარებასთან დაკავშირებითაც რაღაც პატრა გამონაკლისები ცვლილება, მაგრამ ორ შემთხვევაში ადამიანი აქ რა ხეთრაზე ესაუბრა, ადამიანი იმას რომ ამბობ რომ ზიარებაზე, ესე იგი ზიარების დროს კოვიდით გადაედან ბაქტერიები გადაედებაო ადამიანს ერთ ადამიანს და მეორესო, მაგაზე მამაობებმაც ისაუბრეს იქ რომ ბოლოს ყველა დარჩენ ნაწილებსა და ნაწილებს ხომ ქრისტეს ის და ხორცა ბოლოს ღუდელი იღებს და აი ეს ანუ განსახილველადაც კი მარაზმია ამ თემა ეს თემა რომ განიხილო ბარაკი რა ბაქტერია ხო ანუ ეს უკვე ანუ ამის რისკი უნდა ვერ ერკვევი არ იცი და ანუ ესე იგი გადმოდიხარ შეტევას და ნახეთ რას მომ ეს რაზე არის საუბარი ეს ნეიტრალურად მყოფი ხალხი აი აი არც ცივი და ბიბლიაში როგორ წერა ღმერთს ყველაზე მეტად აი ეს კატეგორია ეს ადამიანის ეს მდგომარეობა ზურსო როდესაც არც ცივია და არც ცხელიო აი ეს არის კატეგორია ხალხის ეხლა ნაგავი რომ გამოძიეს თავიდან შეხედათ არც ცივი რო არის და არც ცხელი აი კოვიდისაც რო არც ცივი იყო და არც ცხელი თან ქრისტიანიც იყო და თან ესე თქვა ამ სოფლიო რაღაც ეს ვაქცინაციის ესე თქვა ახალ გამოწვევებს რომ ხარს უჭერდა რა შეხედეთ როგორ იყო არც იყო არც იყო და უცებ ანუ რა სამოქალაქო ომი არ დაწყებულა თორე ანუ კომენტარებში სამოქალაქო ომი მიდიოდა ჩვეულებრივად რა ან აი ბიოტერორისტებად გამოაცხადეს მორწმუნე ხალხი ჯანსაღად მოაზროვნენ მორწმუნე ხალხი რომლებიც იციან ვინ რას ეზიარება რას ან რას წემს თაყვანს ან რას აკეთებს და როგორ აკეთებს და ეს ის ხალხია რომელიც აზროვნებს და იციან ზუსტად და ასევე გამოსვლებშიც იყო და ასე შემდგომ რომ იციან საიდან ვრცელდება ეს ხელოვნურად ეს ისინი რა ხო ანუ კოვიდი უცებ რო გააჩერეს მე უკრაინის ომი დაიწყო უცებ გაჩერდა მე კოვიდს ხახო აი ცოტა მარტივად აი იმის არ იყოს ვიდეო აქ არ მახსოვს აქ დავდე თუ TikTok-ზე სადღაც დავდე აი ის რო ჩამოდის რა ქვია ღრმულებიდან ჩამოდის რაღაცა ღვარცფი ნიაღვარი რა ზღვაში მოდის და მაიამის თუ რაღაც ის ძალიან ამაზ შენობები იყო სანაპიროზე ზღვაზე ზღვის სანაპირო და რომ მოადგა ეგრევე აი როგორც კრანი გადაკეტო ეგრე გაჩერდა და ეს არის ბუნებრივი პროცესი დებილი ხარ აი ამაზე რო იტყვი ეს არის ბუნება აკეთებს ამას აი უკაცრავად მაგრამ ხარ მე დებილი ადამიანი რა აი ხო უნდა მიხვდე რომ ღრუბლებში არის ესე იგი დამალული რაღაცა კოსმოსური ობიექტი რომელიც ამას აკეთებს ხო რანერ წვიმა მოდის და აი ლამაზ შენობას რომ მიადგა ვიღაცა მულტიმილიონერის პენტჰაუს იქ გაჩერდა წვიმა ასე 100 კილომეტრი იწვიმა და იქ განანელელაშო შეწყვეს არა იმენა რომ გადაკეტონა ესე გადაიკეტა ხო უნდა დაუფიქრდეს ცოტა და რაღაც ისე ვერ არის რა აი ამაშია საქმე რა ანუ კე დაგადებილეს, დებილის შეურაცხყოფა კი არა, დაგადებილეს რა და შენ თავს უქნა ყველაფერს ამაზე რა და ამიტომ ეს წელი დედამ საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ხა ჩვენ თუ ხა არ დავიწყებთ საუბარს, ეს ხალხი ჩვენ მტრად გვექცევა და მოვლენ ნაჯახები თავს მოგვაჭრიან. აი გეუბნებთ ეს ის ხალხია რა. მე ქრისტიანებს რო წამებას დაუწყებენ და ხარშო დაუჭერენ. კიო, ეგენი იყვიან, ეგენი ისინი არიან, რა ქვია, ბიოტერორისტები და დახოცეთონ მას რა ქვია, თავრობას წვანს რომ ამთებენ. ამაშია საქმე. ხოდა მე ამიტომ არ ზღიზიადები მათ და არაფერ მე მესმის ეს ჭუჭყი გამოდის და ეს ჭუჭყი უნდა გამოვიდეს ამ ხალხისგან აუცილებლად რა რომ ხალხმა დაიწყოს ნორმალური დაზრონება და როდესაც მსგავსი ფაქტები იქნება ისეთი როგორც იყო კოვიდის ან კრიზისში როცა ჩაგაგდებენ და ექსტრემალურ სიტუაციაში ხალხმა იაზონოს სწორად და იყოს გამოფხიზებული და სწორად აზრონებდეს იმედი ამ იმას რა ქვია არ დამბლოკავენ ამ ვიდეოს იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემები განვიხილეთ ახლა ჩვენ და მე ამ საკითხს კიდე ცალკე დავჯდები და მაგ დროს როგორ მოხდება საქართველოს გაბრწყინება, სულიერ გაბრწყინებაზეა საუბარი და როგორ დადგება და საქართველოს როგორ იქნება მოწინავე ქვეყანა ყველა კუთხე და შეხედეთ რუსები როგორ გამორბიან იქიდან და მთელი მსოფლიო როგორ ჩამოდის, მთელი მსოფლიო და ტურისტები როგორ იმატებს. აქ უკვე გემოს გებულობენ აქ სხვა მადლი ტრიალებს და რუსები როგორ გამორბიან. ხა რუსეთში რა საცხოვრებელი პირობებია, იქნება მართლა აქამდე რო არ გამორბონენ მე უფრო მიყურს, მაგრამ ხო ხედავთ როგორ გამორბიან. აი ეგრე გამოიქცევიან მერეც რა. მერეც ნახეთ როგორ გამოიქცევენ კი ამ მთელი მსოფლიო აქ ჩამოვა ვინც შეძლებს. ემიგრანტებზე აღარ არის საუბარი, თუ კი რაიმე ფენა და შესაძლებელი იქნება ყველა ეგრევე გამოიქცევა და შეიძლება ძალიან მალე მოხდეს. ერთ-ერთ ვიდეოში ახლა იოჰანსონი საუბრობს იქ, მაგრამ თვითონ იოჰანსონი სხვა ვიდეოებს აკეთებს და ერთ-ერთ ვიდეოში ერთი კაცი საუბრობს მაგაზე რომ ეს მოხდება 2024 წელსო. ეხლა მე არ ვიცი, მე რანაირად 24-ში იქნება 25-ში არ ვიცი, მაგრამ ეს არის ჯაჭვური რეაქციით და არ ვიცი, მანამდე შეიძლება რაღაც პროცესები იყოს, შეიძლება 10 წლის მერე იყოს, შეიძლება 50 წლის მერე იყოს, არ ვიცი რა. ყოველ შემთხვევაში, მთელი ეს ილონ მასკის და SpaceX-ების და მთელი NASA-ს და რუს მგ
კოსმოს რუსო თუ რაღაც ნასას ის რა აქვს თქვია რუსკოსმოსი თუ რაღაცა რუსებს რაც აქვს ნასას ვარიანტი კიდე რუსკოსმოსი თუ რაღაცა ქვია ყველაფერი ეს ამდენი ფული ხარჯება მაგაში სისულელეებში რომ ხალხი გამოაშტერონ მოამზადონ ანტიქრისტე რომ გაამეფონ და ანტიქრისტე მიაღებინონ ღმერთად ანუ რომ ღმერთადაც და მსოფლიო ლიდერატას და ასე შემდგომ მოკლედ რა და ამის ესე თქვა ეს არის ყველაფერი მე ხარ ვისაუბრე და საცაუბრო ეს არის ძალიან ზოგადი საუბრები. ჩვენ აქ წინასწამოწყლებების და იმის საქმე, წმინდა მამებს უკვე კომპეტენტურები ვინც არიან რეალურად და კონკრეტულ საკითხებს ეხებიან, წიგნებს და ლიტერატურას აუცილებლად გავივლით. სხვა მასალაა და ძალიან ბევრი სასაუბრო იქნება და აი სანამ ჩემ YouTube-ი არსებობს, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციას მოგაწვით. რომელსაც აი არც ერთი ბლოგერი ერთი ორი არ რაღაცას უკავს ეხება, მაგრამ საერთოდ შეხებაში არ არის და არც იქნება და ვერც მიწვა, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი მიმართულება და მაგ მიმართულებაში მე ვერავინ ვერც კი დამიდგება გვერდზე, იმიტომ რომ მე ამას 20 წელია ვეცნობი და მაინტერესებს და ამიტომ ამ საკითხში ვიქნები კარგი გაგებით უკონკურენტო და ან იმას ვამბობ რომ სხვასთან ან სხვა ამ ან მე იძულებული ხარ ამ კუთხით, მე ამიტომ იძულებული ვარ რომ მე ვისაუბრო და არ გავჩნდე, იმიტომ რომ სხვაები ამაზე საუბარს არაპირებენ და ქვეყანა შედის სერიოზულ კრიზისულ მდგომარეობაში და სერიოზული პრობლემები ექნება ხალხს რა. ხოცვა აი აქ პირდაპირ ნიშნავთ ხოცვაჟლეტვაზეა საუბარი რა. მომავლის ხოცვაჟლეტვაზე რაც ატყდება და ეს ძალიან კარგი წინასახე იყო ის არა ეს ბიოტერორისტებად ხალხის გამოცხადება. ეგ არის ზუსტად ეს წინასახე როგორ დახოცავენ ქრისტიანებს იმის დროს აქვია ანტიქრისტეს დროს. აი ეგრე მიარტყავენ იარლებს ეგ ბიოტერორისტი ან იმან იმას ის გადაზდო გადმოსდო რაღაცა სისულელეები და პირდაპირ ხოცვაჟლეტვა წავიდა წავა. ვერ ხედავ დაჭერები როგორ მიდიოდა კორპუსის წინა ხალხი ხმას ვერ იღებდა. ამაშია საქმე, უნდა იაზრონ რა.